ახალციხეში დაკეტილი ობიექტები რამდენიმე დღეა ცენტრალური მედიის განხილვის თემატიკაა. სარგებლობდნენ თუ არა მოქალაქეები ახალციხეში არსებული ობიექტებით, რითი ხსნის მაღაზიების დაკეტვას ვანომერაბიშვილი და რას პასუხობს მას ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ოლექსანდროშვილი. Ჩვენი ტოლებს კი ვერ ახერხებთ, მე ნამდვილად ვერ მოახერხებ, ხა იქ ვიყიდო, მირჩევნი ესე ვაქ ჩამოვიდე და ნახვარფაში ვიყიდო, ვიდრე იქ დავხარჯო ეს 100 ლარი. Უფრო მეტს ვიყიდი, ვიდრე იმას. Თან დაიკეტა უკვე მაღაზია, როგორც მე ვიცი. არ შემიძენია, იმიტომ რომ ჯერ ერთი რო საკმაოდ ძვირი ფასებია და თან საჭიროება არ კომპლექსიზებით მაგ პროდუქციის შეძენის. ბევრი მოგვეწონა, ბევრი პროდუქცია, მაგრამ ძალიან ძვირი იყო და ვერ შეძელი ტყიდვა. Საქმე იმაშია, რომ მაღაზიაში არ იყო ხოლმე ხშირად კლიენტურა, მაგრამ არ ვიცი მართლა ვიგეთქვათ, მე დანამდვილებით ვერ გეტყვით რა იყო მაღაზიის დაკეტვის მიზეზი, რადგან მე რომ მუშაობდი მაღაზიაში, მაშინ არ იყო ეს პრობლემა. მე სამწუხაროდ ცოტა ადრე მომიწია მაღაზიის დატოვება და წამოსვლა, ჩემს მერე იქ მუშაობდა ჩემი მოვალეობის შემსრულებელი, ანუ სხვა მენეჯერი და მაშინ მოხდა მაღაზიის დაკეტვა და სამწუხაროდ ზუსტად ვერ გეტყვით რა იყო ამის მიზეზი. ეს ინფორმაცია რაც გავიდა ტელეარხების საშუალებით არის მცდარი. სულ სამი ობიექტი დაიხურა, ასე ვთქვათ, წავიდა, ვინც იყო განთავსებული ამ სამ ობიექტში. დანარჩენები კი საერთოდ ყველას ხელშეკრულება ქონდა გაფორმებული 2013 წლის 5 მაისამდე, გასული წლიდან 5 მაისამდე, წინასწარმეტყველად გადახდილი საიჯარო ქირა. ის სამი ობიექტი, რომელიც ვერ უზრუნველყოფდა მუშაობის ხარვს, ან არ ხონდა ის შემოსავალი, რაც ჰქონდა ალბათ გაანგარიშებული თავის დროზე და ვერ მიიღო შესაბამისად, მიიღო გადაწყვეტილება და ეხურა თავიანთი ობიექტები გაუქმდა ხელშეკრულება და წავიდნენ. რაც შეეხება გადასახადებს, საერთოდ ამ თემაზე საუბარიც არ ყოფილა, გადასახადები არ გაზრდილა. ერთადერთი არის, რომ კომუნალური გადასახადები გაიმიჯნა, ვინაიდან გასული წლის აგვისტოდან დეკემბრამდე, გასული წლის დეკემბრამდე ფაქტიურად ბიუჯეტი, ადგილობრივი ბიუჯეტი ხდებოდა ამ გადასახადების გადახდა, რაც აშკარა კანონდარღვევაა, ვინაიდან ეს არის ბიუჯეტის თანხები და არანაირი კერძო სტრუქტურის გადასახადების, კომუნალური გადასახადების მიმართ ეს გადახდა არ შეიძლება.